ეხება მოწინააღმდეგეს სუნ იუნგულ და იმ ლი 22 ნომრით კიდევ ერთი კონი ჩანგ გუნ კონი მე ერთი კონჯოუშია მეორე ბეჯიჩი მოკლედ ჩვენერი საჩუქარია ისა ეს თურქეთში მყოფი ქართული დიასპორისთვის და ამ თქო ერთ მათზე ვიტყვით ვინაიდან ურჩედა პრაქტიკულად არიელია ხო ჩვენი შემადგენლობა მაინც ექსპერიმენტალურია პიონერია ის MLS-ში. კარგი თრომოძრაობები შევიდა საჯარიმოში. დაკავაზია ფანზე. ამხელა ამბავი, ხო პირველი შეხვედრა ნაკრების შემადგენლობაში. სონმა დაიჭირა ოთარკიტაიშვილი. არ მისცა მას მატჩებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ვაკო ყაზაიშვილი. ჩაწოდება საკმაოდ ძლიერი იყო ეს გორმაჩანი დუელი ბრაგასთან. ისევ კაკაბაძე ალბათ ჩაწოდება იქნება საჯარიმოში, ჩაწოდება ნაკრებში გურთი საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებმა ვაკო ყაზაიშვილი ისევ თავად უერ გადაფიჭის ჯერჯერობით და ნუ ვერც კარგად ისავენ თავს. აი ეს კომბინაცია გამოვიდა და ოჩერჯემო დაბიძეს. სონის პასია. შულს ხდება ბურთი და კიტაიშვილი დაყმა უძნავ არაგვისია. აბრდე უკვე უფრო მეტნი ჩაწოდება. დარტყმა კა სტრაფი კონტრიერიში კორელების უნდა ზოლოზე ტაბიძე ჩაერთო შეტევაში მშვენიერი გადაცემაც გააკეთა. ფილი შემდეგ რა გაგზელება იქნება? დავთაშვილის კარგ პოზიციაში მყოფებოდა. ხაზე შეიქმნებოდა კორელთა შეტევა სონი თამაშგარი მდგომარეობა წესი. განახლდა ძოლთან შედარებით. ოპა, უკან დააბრუნა ბურთი აბურჯანია. კაკაბაძე, კარგი, კარგი შანსია. დავითაშვილი საჯარიმოში. კარგად გათავისუფლდა ძოლი. აი რა მოგვიტანა ამ გათამაშება. საი. მარტოდ მარტო კატატორული ყაზაიშვილი. და ოქრიაშვილია, იქ ერთი პასი იყო. ხშობებმა საცნობა აქვს ძალიან შეტომა დავითაშვილი სან ეცვალეს შეტევის მიმართულებაც ეს შეცდომა ეს შეცდომა შევიდა დისტანციაზე ზუსტი პასი მიიღება ერთი შეკლე დავწინაურდით პირველი ტაიმის ბოლოს მშვენიერია რა ტექნიკურად ну одна წინ შეიძლება იყო ჯანო მაგრამ ამას არავითარი არ გინდა ხები დაწინაურდა კორეის წინააღმდეგ ძალიან კარგად თამაშობენ არტმევაზე ჩვენი ფეხბურთელები ჩვენ არტმევაზე ჩვენი თამაშობენ ძალიან კარგად აი შანსი ანანიზე და ერთი